ახალი მეოთხე თაობის ტუსანი უკვე რამდენიმე კვირა Hyundai Auto საქართველოს შოურუმშია. პირველად საქართველოსში ტუსანი წარმოდგენილია ცენტრში ჰიბრიდული ძრავით და რაც მთავარია, მისი მახასიათებლების გამო მეოთხე თაობის ამ მოდელს შეგვიძლია თამამად ვუწოდოთ რევოლუციური. ახალი ტუსანის შთამბეჭდავი ექსტერიერის დიზაინი მოიცავს სპორტულ, ინოვაციურ, მკვეთრ და დინამიურ დეტალებს. პირველ შთაბეჭდილებას ახდენს ფარული პარამეტრიული დღის მოძრაობის ლედგანათება. ტუსანის ექსტერიერის მთავარი დამახასიათებელი დეტალი არის უახლესი ტექნოლოგიებით შექმნილი უხილავი პარამეტრიული ნათება, რომელიც არ ჩანს გამორთულ ძრავზე, ძრავის ამუშავებისთანავე ტრანსფორმირდება და ქმნის ნათების უნიკალურ სტილს. სრულად განახლებულია ტუსონის უკანა ნაწილის დიზაინიც, რომელიც იმეორებს პარამეტრიული უხილავი ნათების ესთეტიკას. ცვლილებებია ავტომობილის ინტერიერში, ყურადღებას იქცევს განახლებული დიზაინი, ციფრული მოწყობილობები, ჭკვიანი სისტემების მრავალფეროვნება, გაზრდილი სივრცე და მაღალი ხარისხის მასალები. ინტერიერი აღჭურვილია 10.25 მიასედი დიუმიანი სენსორული მონიტორით და ციფრული მაჩვენებლების დაფით, კრელის პრემიუმ აუდიო სისტემით, სამზონიანი კლიმატ კონტროლით, მძღოლის სავარძლის მეხსიერებით, პანორამული ჭერით და სხვა ფუნქციებით. ახალი ტუსანი უზრუნველყოფს კლასში ყველაზე დიდ სივრცეს მეორე რიგისა და საბარგულისთვის. საბარგულის მოცულობა 620 ლიტრია, ხოლო მეორე რიგის სავარძლების სივრცე 1050 მმ-ია. მოდელი საქართველოში წარმოდგენილია 2.0 ბენზინის ძრავით, რომელიც გამოიმუშავებს 156 ცხენის ძალას და 1.6 ტურბო ჰიბრიდული ძრავით, რომელიც გამოიმუშავებს 230 ცხენის ძალას. ორივე ვერსია მუშაობს 6-საფეხურიან ავტომატურ გადაცემათა კოლოფთან ერთად. ტუსანში ინტეგრირებულია Hyundai-ის თანამედროვე უსაფრთხოების სისტემა Smart Sense, რომელიც მოიცავს სავალი ზედაპირის შერჩევის რეჟიმს, ასევე ქვეითისა და ველოსიპედით მოძრავი ადამიანის ამომცნობ სენსორს და ამასთან ერთად დისტანციური პარკინგის დამხმარე სისტემას. ტუსანი არის პირველი SUV, რომელშიც განთავსებული არის მეშვიდე უსაფრთხოების ბალიში, განთავსებული არის წინა რიგის სავარძლებს შორის და მგზავრებს იცავს ერთმანეთთან შეჯახებისგან, რაც მინიმუმამდე ამცირებს მეორადი დაზიანების რისკს. რაც მთავარია, ავტომობილების გამოცდა ტესტ დრაივზე შესაძლებელია. და ბოლოს, როგორც Hyundai Auto საქართველოს სხვა ავტომობილებზე, ისე ახალ ტუსანზეც მოქმედებს 5-წლიანი გარანტია ულიმიტო გარბენით, ხოლო ჰიბრიდული სისტემის ელემენტებზე 7 წელი ან 150 000 კილომეტრია.